ყოველ პარასკევს. იო, მშვიდობისა საყვარელო. როგორ გეძინა? მეტყობა მართლა უყვარ. მგონი შენც უნდა შეიყვარო რამენაირად. 10 საათზე. მე შენ უფრო ჭკვიანი ბიჭი მეგონი და კარგად დაფიქრდი გაყიდი თუ არა ჰოლდინგს. ჩაკ, მიდი. ტელესერიალი გადავწყვიტე საერთოდ არ მივაქციო ყურადღება იმ ფაქტს, რომ თქვენ მე სიცოცხლე შემიგვარჩუნეთ. აი კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც უნდა გაყიდო ჰოლდინგი. ნიკა, დარწმუნებული ხარ, რომ ეგ კარგი აზრია? დარწმუნებული ვარ და სხვათა შორის იმაშიც ვარ დარწმუნებული, რომ ეს შენთვის ბოლო შანსია, რომ მართლა დაამტკიცო ჩემ მხარეზე ხარ თუ მის. გოგონა გარეუბნიდან. და დროზე შენთან უცხო ჩემთან უნდა წამიყენოს. კარგი იქნება. სახლში მაქვს ის ვისკი სიეტლიდან ჩამოტანილი, შენ რომ ძალიან გიყვარს. სანამ გადავიფიქრე, წავედით ახლა. დიტო, რა კარგია რომ მოხვედი.